სალამი, მაინტერესებს საწყოში პერანგის გარეშე თუ შეიძლება დაწოლა, თავს ვერ უგზნო კომფორტულად და ადრე მაგს ხოჯიდან გაგონილ რომ არ შეიძლებაო, როგორ არის სწორი. ასევე მაინტერესებს ნამაზის ლოცვის შემდეგ თასება რომ არ დავთვალო და დუა არ გავაკეთო შეიძლება? რა შეიძლება თქვენ პირველ შეკითხვას პერანგთან რა შეიძლება? კი, შეიძლება პრობლემა არ არის. მით უმეტეს თუ ადამიანი დისკომფორტს გრძნობს და ვერ იზინებს, პრობლემა არ არის. მაგრამ უმჯობესია რომ პერანგთან ერთად დაიზინოს, ეს არის უმჯობესი. ანუ ცოდვა ჰარამი არ არის. და რა შეიძლება თქვენ მეორე შეკითხვას, ანუ შეიძლება თუ არა მაგალითად ლოცვის მერე ეგრევე წახვიდეთ საქმეებს სიტყვაზე არ წაიკითხოთ ზიქრები რომელიც არის ლოცვის მერე როგორც სუბჰანალლა, ალჰამდულილლა, ალლაჰუ აკბარ 33 ჯერ. ეგას არ არის პრობლემა, ცოდვა არ არის, მაგრამ უმჯობესია რომ წაიკითხოთ. იმიტომ არის მაგაში მამ საქმეში არის ძალიან დიდი მადლი. სუნნაში არის გადმოცემული რომ შუმამა სალლალლაჰუ ალეიჰი ვასალამა კითხულობდა 33 ჯერ სუბჰანალლა, 33 ჯერ ალჰამდულილლა, 33 ჯერ ალლაჰუ აკბარ და მე რიზახდა ლა ილაჰა ილალლაჰ ვაჰდაჰუ ლა შარიკა ლაჰ ლაჰულ მულკუ ვა ლაჰულ ჰამდუ ვა ჰუვა ალა კული შეინ ყადիր. რას ნიშნავს არის ღმერთი თაყვანისცემისთვის ღირსი გარდა ალლაჰისა, ერთადერთისა, მას ეკუთვნის ძალა და უფლება, ან მთლიან ჯამში ძალა და მას შეუძლია ყველაფერი შეუძლია. ეს არის ძალიან კაი სუნნათი ლოცვის მერე. მაგრამ თუ გეჩქარებათ და ვერ წაიკითხოთ მაგას, პრობლემა მაგაში არ არის. ალლაჰმა ხეირი და ბარაკა მოგცით.